ბათუმში წმინდა თეოდორე აჭარელის სახელობის ეკლესიის რეაბილიტაცია დაიწყო. ტაძარი კონსტანტინე გამსახურდიას 35 ნომერში მდებარეობს. შენობის რეაბილიტაციის პროექტი აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ეკუთვნის. სამუშაოები დღეს აჭარის განათლების სამინისტროს წარმომადგენლებმა ადგილზე დაათვალიერეს. ტარდება სრული რეაბილიტაცია. Თქვენ ალბათ ხედავთ, ახლა მიმდინარეობს მუშა პროცესი და გაითხარა აქ საძირკვლები, წერტილოვანი საძირკვლები, ახლა აღიმართება სვეტები, გადაიხურება კონქები, გადადის და მერე ნავისებური სახურავში მოექცევა თავისი კარიბჭით და ეზოსკეთილმოწყობით.